კიდევ ერთხელ მოგესალმებით, როგორც შეგვირდით, ასევე არაჩვეულებრივ სტუმართან ერთად დაგიბრუნდით. ჩემი მეორე გამოშვების სტუმარი გახალთ საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი, თბილისის ჯავახიშვილის სახელობის პროფესორი, ულამაზესი და უმშვენიერესი და თქვენთვის ყველასთვის ძალიან საყვარელი და რაც თავარია თბილისში არსებული ბაირონის სახელობის სკოლის დამფუძნებელი და დირექტორი, უცხოენების სპეციალისტი, ქალბატონი ინესა მერაბიშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო ინესა, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. რამდენიმე კვირის წინ ათენში გამართულ კონფერენციაზე, რომელიც მიეძღვნა ბაირონოლოგიას, თქვენ ბრძანდებოდით წამყვანი მომხსენებელი და თქვენ ეს ხა ჩემი მაყურებლისთვის და ზოგადად სოფლიოსთვის არახალია, რადგანაც თქვენ ბრძანდებით ბაირონოლოგი და აქვე ვიტყვი, რომ ასევე მუშაობთ და საკმაოდ ახალი კვლევები გაქვთ დადებული უკტავ პოემის ვეფხისტყაოსნის შესახებ და გალაქტიონოლოგი ბრძანდებით ასევე. და მოდით ახლა კონკრეტულად ვისაუბროთ ათენში გამართული ივლისის თვეში ათენში გამართული კონფერენციის შესახებ. რა თემა ქონდათ კერძოდ წაღებული თქვენ და ისიც უნდა ვახსენო და მე გავჩერდები და ქალბატონ ინესა ესაუბრებს სრულად, რომ ძალიან დიდი გამოხმაურება ჰპოვა ქალბატონ ინესას მიერ წარმოდგენილმა ნაშრომმა. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. თქვენ ძალიან დიდ ყურადღებას იჩენთ ჩემი საქმიანობისადმი. სხვანაირად არ შეიძლება ეს თქვენი დამსახურება. დიდი მადლობა. დრო დავზოგოთ საქმეზე გადავალ. უკვე ნახევარი საუკუნეა საერთაშორისო მასშტაბით იმართება ბაირონის კონფერენციები. 10 წლის წინ საქართველოში იყო ასეთი, ამისათვის 3 წელი მიდის მზადება, შერჩევა და ასე შემდეგ და ეჭვი მაქვს რომ საქართველოში რომ ჩატარდა თქვენი დიდი წვლილია. არა, ჩემი ორგანიზებით ჩატარდა და რადგან მეკითხები თუ ამბობთ, მაშინ ვიტყვი რომ აუცილებლად ჩნეულია რომ ეს იყო საუკეთესო აი ამ ნახევარი საუკუნის მანძილზე. მეხუმრებიან ხოლმე ისე მაღლა აწიეთ ამასა, რომ სულ ცდილობთ, რომ ჩვენც გაგისწორდნენ, ხო, გაგითანასწორდნენ. ქართველი საზოგადოების სიყვარულმა განაპირობა ბაირონისადმი ალბათ და პატივისცემა. ეხლა რატო ჩატარდა აი ეს ამ წლის კონფერენცია საბერძნეთში? მე უკვე მესამედ ვესწრები საბერძნეთის კონფერენციას, მონაწილეობ 94 წლიდან მოყოლებული, იქ უკვე მესამედ გაიმართა და წელს გაიმართა იმიტომ რომ ხო აი ეს ბაირონის სახლშია გადაღებული და მე ვიტყვით იქ სადაც ცხოვრობდა. მოგეხსენება და მე ახალგაზრდებს მინდა უთხრა, ვინც ჯერ არ არის ნაზიარები ბაირონს, რომ ბაირონმა თავისი სიცოცხლე შესწირა საბერძნეთის დამოუკიდებლობას. ის იტალიაში იმყოფებოდა, ეხმარებოდა იტალიას ავსტრიელი დამპყრობლებისგან განთავისუფლებაში, მოუხმო საბერძნეთმა, იმიტომ რომ საბერძნეთი თურქეთის უღელ ქვეშ გმინავდა და ბაირონი გაემგზავრა საბერძნეთს. და მერე იქ ისე მოხდა, რომ ბაირონი აღესრულა. ჯერ არ იყო საბერძნეთ თავისუფალი, მაგრამ საბერძნეთმა მიაღწია თავისუფლებას. განსაკუთრებით მისი გარდაცვალება იყო დიდი გამოფხიზლება და წელს შესრულდა 200 წელი მისი გარდაცვალებიდან. ამიტომ საბერძნეთმა აღნიშნა ეს ათენში, ათენის უნივერსიტეტში და ასევე სესიების დიდი ნაწილი განაწილდა იმ პატარა ქალაქში, სადაც ყოველთვის გრძელდება კონფერენცია, სადაც აღესრულა ბაირონი. ეს არის მისოლუნგი. და აი მისოლუნგში, სადაც ცხოვრობდა ბაირონი, ის სახლი უკვე აღარ არსებობდა და მუნიციპალიტეტმა ზუსტად იმ სახლის ასლი გაუკეთა, სამსართულიანი სახლი, რომელსაც ქირაობდა და ეს საჩუქრად საზოგადოებას გადასცეს. და აი წეღან რო აჩვენებდნენ იმ ფოტოს,
იქ ერთ-ერთ კარადაში ჩემი წიგნებია გამოფენილი და თვალსაჩინოებისათვის ზემოთ კიდე კარადის ზემოთ ორი წამყვანი მონოგრაფია დებს და იქ გადამიღეს სწორედ ეს ფოტო ბაირონის სახლში. Ну, ეს ახლა ნიშანდობლივია და საინტერესოა. ახლა გადავიდეთ საქმეზე, თემაზე. რადგან ათენში მართებოდა კონფერენცია და იქ ბოლოს როგორც გადაწყდა შერჩეული იყო მოხსენებები და ეს ჩემი მოხსენების დროს 48 უნივერსიტეტი იყო წარმოდგენილი და ძალიან ისეთი კაცრი შეიძლება უხილავი თვალით, მაგრამ მიდიოდა მოხსენებების შერჩევა, იმიტომ რომ სოფლიოს 50 ქვეყანაზე მეტი სწავლობს აქტიურად ბაირონს. ინგლისი, ამერიკა, მთელი ევროპა, აღმოსავლეთი თვითონ ბაირონის გამო და მე წავიღე ძველი კვლევა ახალ რაკურსში. ჩემი კვლევა, რომელიც წლების მანძილზე მათთვის ცნობილია, სწორედ იმას ასახავს ის წიგნები, რომელიც იქ გამოფენილია, მაგრამ კვლევა მოგეხსენებად გრძელდება და კიდევ უფრო მყარდება. და ჩემი ინტერესი იყო რა, აი ამ კვლევის ფონზე, რაც მე ვაწარმოე და რაც მე გავაკეთე ბაირონოლოგიაში, მაინც შევახსენებ მსმენელს, რომ ერთი მხრივ ეს იყო სრული სიახლე ქართველი ქალის აღმოჩენა ბაირონის ცხოვრებაში დიდი ეპიზოდის, მერე იყო რომ მე ვიკვლიე შემოქმედებაში როგორ არის ეს, ესეც ჰქონია და საბუთა და ამან მარტო სიახლე კი არ შეიტანა ბაირონოლოგიაში. ეს დაუპირისპირდა იმ მონაცემებს, რომელიც იდო 200 წლის მანძილზე გაყინული კვლევა, რომ აი ამ ადამ ლექსის და ციკლის თირზასად მიმიძღვნილი ციკლის პროტოტიპი ეგონა ინგლისელი ერთ-ერთ დიდ კრიტიკოს პოლრიც და სურო არ ყოფილიყო ქართველი, რაც მე დავასაბუთე, ის არ არის ინგლისელი, არის აღმოსავლეთიდან. ისე თქვენ ხართ დიდოსტატი ამ კორექტირების შეტანისა უკვე არსებულ კვლევებში. ხო, და ბაირონს არ ეხება. მეორე იყო დაახლოებით 1-80 წლიანი, რო კიდე უარესი ამერიკელი დიდი მეცნიერი, რომელიც აი მთელი ეპოქა იყო წამყვანი ბაირონოლოგი და მან 100 წლამდე იცოცხლა და ასე დაასრულა ეს თავისი ეპოქალური ბაირონოლოგია, ძალიან დასაფასებელი, ლესლი მაშან, რომელმაც საერთოდ შეცვალა იმ თავის დროში წინა საუკუნის 50-იან წლებში და დამკვიდრა შეხედულება, რომ ბაირონი ტყუილს ამბობს თავის პოეტურ სტრიქონებში, ამბობს ერთს, გულისხმობს მეორეს და აი აქ უკვე წამოვიდა მერე ჩემი კვლევა, რომელიც წერილებით დავასაბუთე. ერთი შეკითხვა მაქვს ქალკნინისა. ტყვილს ამბობს, ამბობს ერთს და გულისხმობს მეორეს. ეს ხომ ტყვილის თქმა არ არის ფაქტიურად? ეს ხო ერთგვარი მხატვრული ხრიკია. არა, მხატვრული ფანტაზია სხვა რამეა. ფანტაზია საშუალებას რომ თავადი აზროვნოს. არა, აქ უკვე ძალიან დიდ სხვაობაზე იყო ლაპარაკი და აი მე გეტყვით ახლა მე ბაირონოლოგიით დავიწყე როგორც ლინგვისტმა, დღესაც ვარ ლინგვისტი აქტიურად, იმიტომ რომ პუბლიკაციები და ჩემი კონცეფცია ქვეყნდება. იქაც საინტერესოა, მაგრამ ეს ყველაფერი მეხმარება ლინგვისტობა ლიტერატურულ კვლევაში და მერე იცით თქვენ, რომ რამოდენიმე ათეული წლის წინ გადავერთე გალაქტიონზე, მერე გადავერთე ხა დამატებით რუსთველზე. რუსთველთან
ძალიან ბევრი რამე არის საკამათო ერთია. არის საკამათო და მეორე რომელიც დამტკიცეთ ის. არა, მე ძალიან შეიძლება ყველა არა, მაგრამ ის შეიძლება, მაგრამ რატო ქვია ვეფხისტყაოსანი? რატო ქვია ვეფხისტყაოსანი? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. მე როგორ უნდა მოვიხსენიოთ რუსთველი ვეფხისტყაოსნის ავტორი და რო ეს არის ძალიან დიდი შეცდომა და მეცნიერულად დავასაბუთე, რომ მხოლოდ რუსთველი, ეს წამოვიდა თეიმურაზ პირველიდან და შეცდომა მერე კიდე შეცდომით გასწორდა ანტონ კათალიკოსის მიერ და ჩვენ აი სწორედ ეს. როგორ მიყვარს თქვენი მოსმენა, მაგრამ მოდით დაუბრუნდეთ ბაირონს. კი, და ბაირონთანაც იცით რა, ესე ამბავი სპარსული ქართულად ნათარგმანები, ეს იყო კომპილატორების მიერ დამატებული. ან ერთი თქვა და მეორე იგულისხმაო, ხრიკი არა ბატონო, ასეთ ხრიკებს გენიოსები არ საჭიროებენ. ის პროლოგში გეუბნება იმას, რაც უნდა წაუმძღვაროს თავის პოემას და უნდა იწამოს და ბაირონთანაც იცით, აი მე ერთხელ ასე დავსვი საკითხი, ეხლა მითხარით, ვის უნდა ვერწმუნო მე, ვის დაუჯერო, ვის მივყვე, დიდ ბაირონოლოგს თუ თავად ბაირონს, რომელიც წერილებში უკვე სხვას წერს, იმას წერს, რაც ტრიკონებში აქვს. და ასევეა რუსთველთანაც. ეხლა გადავეცი ეს სტატია და იქნება ცოტა ხანში დაიბეჭდება. ისე რომ ყველგან და ეხლა ამ რა კურსით წავიღე, სწორედ რომ მე ბაირონოლოგია შევუძახო და მე იქ უკვე საკმაოდ დამკვიდრებული ვარ იმ თვალსაზრისით, რომ არა მარტო მისმენენ, არამედ ითვალისწინებენ, სწორედ ეს მეთქვა. რა ხდება მეცნიერებაში კვლევის და რჩევებსაც გეკითხებიან. რა საკვირველია ჩვენ ერთმანეთს ვეკითხებით, ბაირონმა მხოლოდ 36 წელი იცოცხლა და ბაირონოლოგია მინიმუმ 200 წლიანია. მაგრამ ჩვენ გმართებს ყოველთვის კონდეს ეს კონებაში ძალიან ნებისმიერ მეცნიერს, განსაკუთრებით ვინც იკვლევს გენიოს. ძალიან ერთი დავასრულებ ამას, ძალიან დიდი უფსკრულია გენიოს პოეტსა და მკვლევარს შორის. ეგ უნდა მეთქვა, კიდე რა მაინტერესებს ისიც ქალბატონინას, აი თქვენ წეღან ბძანეთ, რომ ერთ-ერთმა ამერიკელმა დიდმა ბაირონოლოგმა, ნუ რაც ეჯერა ის თქვა. ხო, რაც ეჯერა ის თქვა, მაგრამ საინტერესოა ეპოქალურად ერთი და იგივე ეპოქის წარმომადგენლები ერთი და იგივე აზრს ითვალისწინებდნენ, თუ იქაც იყო განსხვავებული აზრი. იცით რა, ამას ჭირდება ძალიან დიდი კვლევა. თუ იმის აზრს არ ითვალისწინებ, შენ უნდა დაამტკიცო საპირისპირო. და აი ეს მაინტერესებს. ესე ადვილი არ არის, იმიტომ გითხარით, რომ გენიოსმა იცოცხლა 36 წელი და მეცნიერება 200 წლიანია და ის რომ არ იყოს, ჩვენ მემკვიდრობას დავკარგავთ. ეს აუცილებელია, მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ დიდი უფსკრულია, თქო, ამას ვიმეორებ ძალიან. და მეცნიერ შეუძლია მხოლოდ მიუახლოვდეს ნაბიჯ-ნაბიჯ და თუ არ არის აბსოლუტურად გამჭვირვალე ფაქტები, არ უნდა წამოაყენოს თავისი ჰიპოთეზა, უნდა დატოვოს გზა შემდგომი კვლევისთვის. და გამჭვირვალე ფაქტები საიდან დაიღოს? არ ქონდა მას გამჭვირვალე ფაქტები და აი მე როდესაც მან ჰიპოთეზა წამოაყენა, როდესაც ბაირონი იტყვის, რომ მე გარდამეცვალა 6 ახლობელი დედა და კიდევ სხვები და იქიდან ვიცით, რომ 4 მამაკაცი გარდაეცვალა, ახალგაზრდები, მეგობრები, ზოგი სკოლის, ზოგი უნივერსიტეტის დაიღუპა ერთ მონაკვეთში, რამოდენიმე თვეში. მე ამბობს, რომ ქალი დავკარგე წერილებში და ლექსიც ქალისადმია მიძღვნილი, ციკლი, ყველა ლექსი. და რო ვერ პოულობენ
პროტოტიპს, ხო, ვერ პოულობენ პროტოტიპს. Ну, შეიძლება პროტოტიპი მოგონილიც იყოს, მაგრამ მაშინაც უნდა იყოს დიდი რაღაცა ჰარმონია. ხო, და რო ვერ პოულობდნენ პროტოტიპს, აი 4 გარდაცვლილი იცოდნენ, დედა იცოდნენ 5 და 6 თქვაო, მაგრამ 5 უნდა ეთქვაო და ესეთი შეცდომა, აი ამის უფლება მეცნიერს არ აქვს. Და როდესაც უკვე ეს ჩვენი მეექვსე ამოვიდა ზემოთ და ეს იყო სრულიად მიძინებული სამტომეული ბაირონის ცხოვრებაზე, მის საერთო ცხოვრების გზაზე, იქ ნაწილობრივ შემოქმედებაზე, რომელიც მემუარების პრეტენზიით მისმა მეგობარმა შეასრულა და ვერ მოიპოვა მან პოპულარობა, რატო? იმიტომ, რომ ამ წიგნის პუბლიკაციიდან მისი გარდაცვალებისთანავე რამოდენიმე წელში გამოსცა ორტომეული ბაირონის მეგობარმა, ცნობილმა ტომას მურმა, სადაც ბაირონი ალაპარაკა წერილებით, მისდამიმი წერილი წერილებით. მე სხვათა შორის არასოდეს არ მეჯერა მისი გულწრფელობის სხვადასხვა, იმიტომ რომ მან მემუარები დაწვამდე მიიყვანა, მას ჰქონდა ეს მინდობილი, მას აჩუქა ბაირონმა, მან მისცა ნება, რომ დაეწვათ მემუარები და წერილებიც აღმოჩნდა, რომ არ გვაქვს. რატო არ უნდა ყოფილიყო გულწრფელი? გულწრფელი? იმიტომ რომ ბაირონზე ეჭვიანობდა, რომ ძალიან დიდი იყო და უნდოდა თვითონ ადამიანური სისუსტე. ადამიანური ბაირონი კეთილშობილი ლორდია. აი რა კარგად თქვი, ეჭვიანობა არის ადამიანური სისუსტე. ეს არის ადამიანური, რომელიც ბაირონს იმდენად დიდია, რომელიც ბაირონს არაწუხებდა, იმიტომ რომ ის ისედაც დიდია. ადამიანი რომ ადამიანს ვერ მიწოდება და იმას რომ მეરે აი თაღლითური ხო და პატარა იყო ისეთისა თავის წარმოშობით, თავისი შესაძლებლობებით. ხო და ეხლა ისე თავისი პოპულარული იყო და ეხლა როგორც ერთ-ერთმა დიდმა მკვლევარმა თქვა, ეხლა სადღაც ნელ-ნელა მიჩანჩალებსო ის და ეს ამხელამზე ამომავალი პოეზიის, ხო, ბაირონი და მაშინ მას უნდოდა რომ თავის თავი უკვე წარმოეჩინა და 158 წერილი შემთხვევით 2 ასლი იპოვეს, განსხვავებულია ტომას მურის სასარგებლოდ და მერე რო გახსნა ბერტრან რასელს გადაეცა ეს ანდერძით ლორდ რასელისგან, გახსნეს და საერთოდ 158-დან არც ერთი განადგურა, კვალი დაკარგა. და ეხლა მე უკვე 5 წუთი ხჩე. არაუშავს, იცით რა, აი ეხლა მე მთავარი რაც მინდოდა კიდევ ეს ერთია, რომ გლობალურად ბაირონოლოგიის პრობლემა დავსვი, დამეთანხმა ყველა, მე ვთხარი, მე ბაირონის მხარეს ვარ, იუმორი უყვარს, თქვენ იუმორი მუდმივად ხანდებით, ეს არის არაჩვეულები. მე ბაირონის მხარეს ვარ და თქვენს მოგიწევთ ჩემს მხარესა გადმოხვიდეთ, იმიტომ რომ იქ ამერიკელი მკვლევარები გავაფრთხილე, რომ თქვენი დიდი მეცნიერის ის სხვა რამეში ძალიან ღირებულია, მარა ამ საკითხში ბოდიში ბაირონს სრულიად მართებულად თქვენ ბაირონოლოგიის მიზანი უკაცრავად ეს არის, რომ სწორედ ემსახუროს ავტორს, ხო, და მტკიცებულებები უნდა იყოს ასეთი. ეხლა მე დამრჩა 2-ოდე წუთი და ვიტყვი, როდესაც ამ წინგს ვეძებდი, მე ხო ჩავედი ბრიტანეთის მუზეუმის ბიბლიოთეკაში, იმიტომ რომ კოლრიჯი იყო ასეთი კრიტიკოსი, იმ პოეტის შვილიშვილი, იქ ერთი წინადადება მქონდა ამოკითხული ქართველ ქალზე და რო ჩავედი და ეს რარიტეტი წიგნი სამტომეული ხელში ავიღე, პირველი რაც გავაკეთე, ანტიკვარული წიგნის გზით დავიწყე ამისი ძებნა, რო შემეძინა,
ეს ახლა ზუსტად ღირებული იყო. მარა წლების მანძილზე თან კარგგომარეობაში მიშოვა ანტიკვარული წიგნით, ვინც ვაჭრობდა და კარგად ვიცნობდი და აღმოჩნდა ეს წიგნი იმ ათენელი ქალწულის კუთვნილება, რომელსაც ბაირონმა 22 წლის ბაირონმა ლექსი მიუძღვნა პირველად რო ნახა. და მე ეს გოგონა ბაირონის ეთყობა გავლენის ქვეშ ინგლისელზე გათხოვდა, ინგლისში ცხოვრობდა და ამ წიგნს ყველაფერი აწერია. და ეს ლექსი თქვენთან მე სხვა დროს წამიკითხავ, შეიძლება ზოე მუზას თუ დრო გვაქვს წავიკითხე. კი, ლექსი წაკითხვის დრო გვაქვს. თარგმნილი მქონდა უკვე ქართულად და ვიფიქრე ალბათ იმდენი ჩავდე ამაში განცდა, რომ ამ ქალმა 200 წლის წინანდელმა გამომიგზავნა და ეს არ იქნება მხოლოდ აი ეს საჩუქარი, ეს იქნება ჩემთვის ნიშანი თილისმა, რომ კვლევა წარიმართებოდა და აი ამ ემოციურ ფონზე წავიყვანე ეს მოხსენება და ესეც საინტერესო აღმოჩნდა. იქ ქართულადაც წავკითხე ეს ლექსი. უი, რა ვცანებთ მართლა, მოდი წაგვიკითხეთ ახლა, რამდენი დაჭირდება და დავასრულებ ამით. აი ამ ფონზე ათენელ ქალწულს ამითი დაიწყო ფოტოები, რომ ბაირონთან ეს ათენელი ქალწული სიმბოლოა. გაიცნო ეს პატარა გოგონა, იმათან გმურა ცხოვრობდა და მიუძღვნა ლექსი საზოგადოებამ, შეიძლება ბერმა იცის, რომელიც ბერძნული რეფრენით გააწყო. ყოველი სტროფის ბოლოს ზოე მუზას აღაპორაც ნიშნავს ჩემო სიცოცხლე, მე შენ მიყვარხარ. და თლიანად სულ ალბათ ერთი წუთი დამჭირდება ამისათვის. ღმერთო ჩემო, ბოლოს სტროფები ამომიტივდა და იმედია. რაც ამოგიტივდა და არა, არა, არა. მაშინ დავიწყებ კიდან საიდანაც, ხო? კი, კი, რა თქმა უნდა. პოეტები თვითონ თავიანთ დაწერილ ლექსებს ვერ იხსენებენ. არა, უბრალოდ მოულოდნელი იყო, მარა ლექსი ბოდიშს ვიხდი, მარა ქარი გეტრფის ეგეოსის, როცა გიშლის დალალებს. შენი გიშრის წამწამ თხევა ვარდის ღაწვებს ალაღებს. შენი თვალის ეშხმა მომსპო, შველის მზერას რადმა პყრო. ტანილ ერწამს რადმი კიკავ ზოე მუზას აღაპო. ოდეს გნახე მე იმ დღიდან შენი კოცნა მწყურია. სიტყვის ნაცვლად ყვავილს გიძღვნი, სიტყვა განწირულია, გული ათენს უნდა დარჩეს, გული როგორ გავაპო, შენ სიყვარულს როგორ დავთმობ, ზოე მუზას აღაპო, განშორების ჟამი დადგა, სტამბულს მივე მგზავრები, შენს ფიქრებში დავიბუდებ, როცა მარტო დარჩები, გული ათენს უნდა დარჩეს. გული როგორ გავაპო, შენ სიყვარულს როგორ დავთმობ, ზოე მუზას აღაპო. რამხელა ემოცია, ულამაზესი განცდებით ჩადებული, უღრმესი მადლობა კალდანინესა. რასცანებთ კალდანინესა? ხო და აი ამ ფონზე წავიღე ეს ყველაფერი და რაც მთავარია, ბევრი საკითხი დავაყენე იქ ტომას მურთან, იქ არა მარტო დამახინჯებასთან ტექსტის, არამედ ახალის გამოგონებასთან, რაც დიდი ცოდვა დიდი პოეტის მიმართ და ეს მეცნიერებამ უნდა გაითვალისწინოს. და ითვალისწინებენ თქვენს ნათქვამს იქაც და თბილის საქართველოში ითვალისწინებენ. იქ უფრო. უღრმესი მადლობა ქალბატონი ინესა მერაბიშვილი, ბრძანდებოდა ჩვენი სტუმარი და მე პირობას გაძლევთ, რომ ქალბატონი ინესა თავის არაჩვეულებრივ აღსაზრდელებთან ერთად ერთხელ ჩვენთან კი იყვნენ ეს ბავშვები, აუცილებლად მოვლენ სექტემბრის მეორე ნახევარში, რათა გავარკვიოთ, თუ რა სიახლეები გველოდება თბილისში არსებული ბაირონის სახელობის სკოლაში. იცით რა,
სოფლიოში მარტო ჩვენ გვაქვს ბაირონოლოგებს. არსებობს ბაირონის სკოლა ათენში, არსებობს სომხეთში, მაგრამ ეს არის ზოგადსა განმანათლებლო და როგორც ჩვენი არის სპეციალისტი, რომელიც აი ინგლისურ კულტურას ასწავლის და ბაირონის გამოაშეკნელი. დააყვარებს. უღრმესი მადლობა, ქალბატონო ინესა, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა ჩემო ძვირფასებო, ვინც გვიყურეთ და გვისმინეთ, მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ეროვნული ბიბლიოთეკის დიდ დარბაზში 30 ივლისს გამართება ის ფესტივალი, რომელზეც მე რომლის შესახებაც მე არაერთხელ მისაუბრია და რომელიც გამართება საგარეო საქმეთა სამინისტროს ეგიდით. უკვე ჩამოსულები არიან ესპანეთიდან ის ბავშვები, ვინც წარსდგებიან თქვენს წინაშე 54 სკოლიდან რამდენიმე ბავშვი იქნება და ეს პატარები უმასპინძლებენ მას. ხოლო ჩვენ, ხოლო ფესტივალის მესეურნი კი უმასპინძლებენ მეტად საინტერესო სტუმრებს. ძალიან დიდი მადლობა, მე პარასკევამდე გემშვიდობებით პირდაპირ ეთერში დროებით.